მოგესალმებით მეგობრებო, რომელი წიგნის წაკითხვას ურჩევ ახალგაზრდებსო, ეგეთი კითხვა იყო. და ჩემი პასუხი არის მაგაზე, რეალურად სამი ნაწარმოები ურჩიე, გამომდინარე იქიდან, რამდენად უყვარს ადამიანს კითხვა. თუ საერთოდ არ უყვარს და საერთოდ არაფერს არ კითხულობს, მაშინ ჯობია, რომ ნიკოლოზ რთქიფანიძის მონა წაიკითხოს, ეგ მგონია ყველაზე სწორი. ეგ არის ძალიან პატარა ნაწარმოები, რომელიც ერთ გვერდზეც არ არის და ყველაზე ზარმაც ადამიანსაც კი შეუძლია რომ წაიკითხოს, როგორც მინიმუმ ის მაინც ეცოდინება ცხოვრებაში, როგორ არ უნდა იყოს მონა. აი ამიტომ ურჩიე. მეორე ნაწარმოები არის ჰემინგუეის მოხუცი და ზღვა. მოხუცი და ზღვა იმიტომ რომ მან ძალიან კარგად არის აღწერილი როგორ არ უნდა დანებდე. მაშინაც კი როცა უკვე მოხუცი ხარ, მაშინაც კი როცა ახალგაზრდა ხარ და მაშინაც კი როცა უკვე მოხუცი ხარ და მთელი ცხოვრება უკან არის და ყველაფერი უკან არის, შანსით, მოგონებებით და ის დიდი თევზით, რომელზეც მთელი ცხოვრება ოცნებობდი, აი ზუსტად მაგ მოხუცებაშიც კი შეიძლება იბრძოლო ამისთვის და აიხდინო ის ოცნება, რომელიც მთელი ცხოვრება გქონდა. და მე ძალიან ბევრი ადამიანი ვიცი, რომელსაც მოტივაცია, ცხოვრების სურვილი და ესეთი რაღაცები ახალგაზრდობაშივე დაკარგული აქვს და აი ეგ წიგნი გიმახვილებს ზუსტად ყურადღებას იმას და გეუბნება, რომ როგორ უნდა იბრძოლო ბოლომდე და როგორ უნდა იყო ბოლომდე ადამიანი მიზნით, რომელსაც შეუძლია რომ ბოლო წამამდე იბრძოლოს. აი ამიტომ მოხუცი და ზღვა. ეს იმ ადამიანებისთვის, ვინც ცოტას კითხულობს, მაგრამ მაინც კითხულობს. რაც შეეხება მესამე წიგნი, ჩემი აზრი იყო გაბრიელ გარსია მარკესის მარტოობის 100 წელი. ამაზე იმიტომ რომ არის ულამაზესი. ანუ აი თუ სადმე ლამაზი წიგნი დაწერილა, აი ეგ არის. შესაბამისად, აი ამ სილამაზის გარეშე, რა ვიცი, როგორ უნდა იცხოვროს ადამიანმა, მე არ ვიცი, აქედან გამომდინარე, ეს ამიტომ იყო ჩემი რჩევა ეს სამი წიგნი. ან გარსია მარკესზე მკითხეს რომ რატო მაინც აი ზუსტად იმიტომ რომ არის ულამაზესი, ზუსტად იმიტომ რომ არის ძალიან შედევრია, თუ სადმე გინდა რომ ლამაზი წიგნი ნახო, ანუ კაცობრიობას რაც კი შეუქმნია, ნუ ეგ არის რა. თან ისეთი რომლის გაგებაც პრინციპში შეუძლია ყველას. წავიკითხოთ ახლა სხვა კომენტარები, რას გვიწერს ხალხი ამაზე, მეც ბევრი არ წამიკითხე, ამიტომ მოდი ტიპი ენციკლოპედიაო ერთი წერს, ნუ არა ვარ ესე, მაგრამ მადლობა. აუ კოტე ძალიან მაგარი კაცი ხარო, მადლობა. ნიკოლოზ რთქიფანიძის მონა ძალიან პატარა, მაგრამ ძალიან დიდი სიბრძნე დევსო. კი, ზუსტად ეგრეა. გარსია მარკესის ხედვა მომწონს ძალიან, მარტოობის 100 წელი შედევრიაო. კი ბატონო, მაგასაც გეთანხმები, შედევრია. უთავო მხედარი, რა თქმა უნდაო. გეთანხმები მაგაშიც კარგია უთავო მხედარიც, განსაკუთრებით თინეიჯერებმა რო წაიკითხონ ძალიან კარგია. როცა ყველა წაკითხული გაქო, ერთი წელს როცა ყველა წაკითხული გაქ, ჩემი აზრით არის გოეთე, რომელიც აუცილებლად უნდა წაიკითხო, ფაუსტი რა თქმა უნდა. ასევე ფოლკნერი, თუ კი შენთან ახლოს დგას ეგეთი სტილი და თუ შეგიძლია რომ გაიგო, ფოლკნერი ძალიან მნიშვნელოვანია. მე ბიძა მყავს შენი ასაკის, გამიხარდებოდა თქვენი შეჯიბრი წიგნები და წიგნების შეჯიბრი არ გამიგია, სიმართლე რომ გითხრა. დაგილაიქებ. რატომღაც მეგონა აგატა კრისტის და შერლოკ ჰოლმსაც იტყოდიო, რატომაც არა კი, შერლოკ ჰოლმსიც და აგატა კრისტიც კი ბატონო, თუმცა ანუ ჩემი რაც არის ის თქვი უფრო მეტად. შენთვის გამორჩეული და საყვარელი წიგნი რომელიაო? ნუ მე ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანია ფოლკნერი რა. ძალიან მიყვარს ფოლკნერი, ხმაური და მძვინვარება. აი ეგ არის რომელიც ძალიან მიყვარს, სუბიექტურად ძალიან მიყვარს. ხო, ნუ ძალიან მიყვარს ჰემინგუეიც. აუნეთ არ მეზარებოდეს. საოცარია მარტოობის 100 წელი, განსხვავებული ყველა წიგნისგან, ნამდვილად ესეა, განსხვავებულია ყველა წიგნისგან და მაგიტო მომწონს ძალიან. ძალიან ჭკვიანი ხართ, ზოგადად რა საქმიანობ, შეიძლება რომელიმე ვიდეოშიც რო აღნიშნოთ, უბრალოდ მეც მაინტერესებს, მადლობა წინასწარო. რა საქმიანობ თქვი, ანუ ერთი რო ვარ იუთუბერი, მეორე ფარმაცევტულ სფეროში ვარ, ანუ ფარმაცევტულ სფეროში, თუმცა სამეცნიერო მაგ დამთავრებული და განათლებით ვარ ექიმი, მოკლედ რო ვთქვათ. აი ეგ არის რასაც საქმიანობ.
შემდეგი ზოგმაჯერ დედაენა წაიკითხოს და ზრდილობის წიგნიო დოსტოევსკი ძმები კარამაზოვებიო კი ბატონო უბრალოდ დოსტოევსკიმდე ალბათ ჩემი აზრით მით უმეტეს ძმები კარამაზოვებამდე მისვლა ასაჭირო იმიტომ რომ არ არის ეგ მარტივად წასაკითხი წიგნი ჩემი აზრით ყოველ შემთხვევაში და ამიტომ ჯობია რომ რაღაც გამოცდილება დააგროვოს ადამიანმა თუმცა ძალიან დიდებულია ხო კიდე ძალიან მომწონს ტოლსტოი მოკლედ თუ ვინმე შეუძლია და უნდა დიდი წიგნების კითხვა მშვენიერია რატო ჟიულ ვერნით და მაინ რიდით არ აწყებინებ ხო მარტივიდან და დააწყებინო იცი რა არის ყველას აქვს აბსოლუტურად თავისი მიდგომა მაგალითად აი მე რო დავიწყე ჟიულ ვერნით ვთქვათ რომ სინჯე არა მაგალითად ჩემთვის ჰემინგუეი თავიდანვე უფრო მისაღები იყო თავიდანვე უფრო ლამაზი იყო ვიდრე თუნდაც ის რაღაც სათავგადასავლო წიგნები თუმცა რა თქმა უნდა ძალიან მაგარია და ანუ მათ მნიშვნელობას არ ვაკნინებ კი ბატონო რატომაც არა ჟიულ ვერნი ვისაც მოსწონს ეგ სტილი რატომაც არა და თუნდაც მაინ რიდი ხო ასევე იგივე შეიძლება ითქვას ჰარი პოტერზე სხვათა შორის ულამაზესია რა ანუ სამყაროში ხა ვიღაცები არ აღიარებენ და ამბობენ რომ ეგ რა მწერლობაა და რაღაცა მაგან მოიპარა ყველა ეგრე მწერლების უმეტესობა რაღაცისგან რაღაცა მოიპარა ყველა ანუ ეგ პრობლემა არ მგონია მე ამბობენ რომ ის არისო კომერციული პროდუქტიაო კომერციული პროდუქტი არის თუ არ არის ფაქტია რომ მილიონობით ადამიანს ძალიან მოსწონს და გიждდება მაგაზე და რატომაც არა ანუ ჰარი პოტერზეც ან როულინგი და ჰარი პოტერი მოკლედ ეგეც კაი არჩევანია ვისაც აინტერესებს იმიტომ რომ მართლა კარგად იკითხება და მართლა საინტერესოა მარტოვის ასწელი რატომ უკეთესი რამე არ გაგახსენდა მაგ წიგნმა დამტანჯაო ხო რავი თუ დაგტანჯათ შეიძლება დაგტანჯათ მაგრამ მარტოვის 100 წელზე უკეთესი რავი ჩემს ადვილი გასახსენებელი არ არის იმას რომ გითხრა მარტოვის 100 წელზე უკეთესი კაცი რომელსაც ლიტერატურა უყვარდა წაკითხული თუ გაქვს და კარცელ ლუქსზე რა აზრის ხარო არ ვარ კაი აზრის რა კარცელ ლუქსზე მოკლედ კაცი რომელსაც ლიტერატურა უყვარდა წაკითხული მაქვს მაგრამ აი ეგეთი რაღაცეები რომ ჩავსვათ დავიჭიროთ წავაკითხოთ არა ვისაც რა უნდა გააკეთოს რა აი ეგ არის ჩემი მიდგომა და მე ვფიქრობ რომ ადამიანს რაც უნდა მაინც ის იქნება და აი ეს ძალადობით და რაღაცა ცოცხი ურტყათ თავში და სადღაც ჩავსვათ და ვაკითხოთ არა ვისაც უნდა წაიკითხავს ვისაც ესმის წაიკითხავს ვისაც არ უნდა სხვა რაღაცას რაც უფრო მეტად აინტერესებს იმას გააკეთებს შეიძლება მისტიკაზე ისაუბრო თუ ამ კონტენტს არ აირჩევ ერთი ვიდეო მაინც ჩაწერე მისტიკაზე კონკრეტულად რა გაინტერესებს ეგ ძალიან საინტერესო იქნება იმიტომ რომ მე ძალიან საინტერესო თემაა მისტიკა კი ბატონო მაგრამ რას გულისხმობთ ეხლა მისტიური რეალიზმია ერთგვარი მარტოობის ასწელი ხო მაგრამ ამ წიგნებზე ამბობთ თქვენ თუ რეალურ ცხოვრებაზე რას გულისხმობთ კონკრეტულად ეგაა საინტერესო აი ფსიქოლოგიის ჟანრში ხო არის რამე აი მაგალითად როგორ გავიგოთ ადამიანის ბუნებაო მაგაზე რაც მე მახსენდება ყველაზე კაი რაც წამიკითხავს არის სტივენ კოვის 7 Habits of Highly Successful People ეგრე ქვია ანუ ეგ არის ანუ 7 თვისება ყველაზე წარმატებული ხალხის ძალიან მაგარი წიგნია მოკლედ ანუ ფსიქოლოგიური და ანუ ადამიანის შესახებ თუ გაინტერესებს აი ძალიან კაი წიგნია და რავი ძალიან გამოგადგება ჩემი აზრით რასაც გირჩევდი მე რო წავიკითხე მარტოობის 100 წელი თქვენსავე დახრთვანებული არ დავრჩი არ მომეწონა კი ბატონო რა ვიცი ეგ გემონების ამბავია უკვე ვიღაცას მოსწონს ვიღაცას არ მოსწონს მაგრამ ჩემთვის რავი ძალიან ულამაზესი წიგნია ერთი ამოსუნთქვით იკითხება ულამაზესად დაწერილი ამბავია რომელიც იწყება და აი ესე მატარებელივით უცებ ჩაივლის ყველაფერი ძალიან ლამაზად ძალიან ერთი ამოსუნთქვით და რავი აი სამე წაკითხული მაქვსო ძალიან კარგი თუ სამე წაკითხული გაქვს ფრანით მორბენალი კი ბატონო ფრანით მორბენალი კაია კიდევ ნუ მოკლავ ჯაფარას აი მამასაც ურჩევდი შესაბამისად ეგეც კარგია ჩემი აზრით ხო ერთმა დაწერა
მონა ხარ მართლაც ჭეშმარიტად მონა ნაკლებად საცოდავი ვიდრე საზისყარი კი ბატონო ეგ სიტყვები არის ზუსტად ნიკოლოზ რქიფანიძის მონიდან და ძალიან მაგარია მაგით მთავრდება ძალიან მაგარი სიტყვებია სამვე ძალიან მაგარი წიგნია გეთანხმებიო დიდი მადლობა რომ მეთანხმები ხო კიდე ერთი რაღაცის თქვა ამიტომ და ანუ ქართველებიდან ჩემი აზრით ძალიან მნიშვნელოვანია რომ ყველას წაკითხული კონდეს როგორც მინიმუმ წაკითხული კონდეს ვეფხის ტყავოსანი არა ის რომ თქვათ სკოლაში არამედ გააზრებულ ასაკში მაინც და გააზრებულად წაკითხული იმიტომ რომ მართლა ძალიან დიდი შედევრია რა ყოველ შემთხვევაში ერთ-ერთი საამაყო ერთადერთი თუ არა ერთ-ერთი საამაყო რაც ქართველებს გვაქვს ნამდვილად ეგ არის ჩვენ ვერ ვიამაყებთ ვერც ტექნიკით ვერც არქიტექტურით ვერც მუსიკით ვერც მხატვრობით არაფერი საამაყო ჩვენ არა გვაქვს გარდა აი მაგ პოეზიის და ვეფხის ტყავოსნით ნუ galaktion შეიძლება ჩაითვალოს, მაგრამ ნუ ვეფხის ტყავოსანი უფრო ჯამში უფრო დიდებულია თუ პერიოდსაც გავითვალისწინებთ, ასე რომ ძალიან მნიშვნელოვანია. ხო, დანტე ალიგიერის ღვთაებრივი კომედია, აი ამასაც ჩემ ფავორიტებში დავასახელებდი. ადამიანს უნდა კონდეს წაკითხული ჩემი აზრით. ხო, თუმცა რა თქმა უნდა ადამიანზე დამოკიდებული მე ვიცი ადამიანები რომლებიც უზომოდ ბევრს კითხულობენ და უზომოდ ბევრი ლიტერატურას და წაკითხული აქვს ყველაფერი, მე ვიცი ადამიანები რომელსაც წაკითხული აქვს ცოტა, მაგრამ ასევე დიდი განათლების პატრონები არიან, მაგრამ მაინც რაღაც ბაზისი ჩემი აზრით წაკითხული უნდა კონდეს ადამიანს, თუნდაც იმიტომ რომ თვალსაჩინო გაიფართოვოს ცხოვრებაში და თუნდაც იმიტომ რომ ის გამოცდილება, რომელსაც წიგნები იძლევა, კონდეს ადამიანს. მადლობა რომ მისმენთ, მადლობა რომ გაინტერესებთ, თუ მოგწონთ ჩემი ვიდეო და ლაიქეთ, თუ მოგწონთ ჩემი არხი გამოწერეთ, მადლობა ყურადღებისთვის.